აფხაზეთის საინფორმაციო ანალიტიკურმა ცენტრმა დღეს ახალი საგანმანათლებლო პროექტი გაკვეთილი აფხაზეთი დაიწყო, რომლის ფარგლებში მთელი ქვეყნის მასშტაბით 100 სკოლის მე-11 კლასის მოსწავლეები აფხაზეთის შესახებ მომზადებულ დოკუმენტურ ვიდეო მასალას გაეცნობიან. პირველი ვიდეო გაკვეთილი დღეს თბილისის 47 საჯარო სკოლაში ჩატარდა. პროექტი მიზნად ისახავს აფხაზეთის თემაზე ახალგაზრდა თაობის ცნობიერების ამაღლებას. ცენტრის მიერ მომზადებულ ვიდეო მასალაში ნაჩვენებია აფხაზეთის ისტორია, კულტურული მემკვიდრეობა, 1992-1993 წლების კონფლიქტი და გმირები, რომელთა სახელები საქართველოს უახლოეს ისტორიას დარჩა. წლის ბოლოს პროექტის ფარგლებში მულტიმედია კონკურსი გამოცხადდება. სკოლის მოსწავლეები აფხაზეთის თემაზე ვიდეო ნამუშევრებს წარადგენენ და კომპეტენტური ჟიური გამარჯვებულებს გამოავლენს. საგანმანათლებლო პროექტი გაკვეთილი აფხაზეთის მთავრობის ინიციატივითა და მხარდაჭერით ხორციელდება. აფხაზეთის საინფორმაციო ანალიტიკური ცენტრი აფხაზეთის მთავრობის უშუალოდ მისი თავმჯდომარის ლევან გალუგლიშვილის დავალებით ახორციელებს პროექტს გაკვეთილი აფხაზეთი, რომლის მიზანი არის ყველა საჯარო სკოლის მე-11 კლასის მოსწავლეებს ვაჩვენოთ ვიდეო, რომელიც არის აფხაზეთის ისტორიის, აფხაზეთში დარჩენილი კულტურული მემკვიდრეობის კონფლიქტის შინაარსის შესახებ. დღეს პირველი გაკვეთილი ჩატარდა აფხაზეთის თემაზე, ვესტუმრეთ თბილისის 47 საჯარო სკოლა, სადაც დააქვთ დაახლოებით 50 მოსწავლე. გეგმავთ, რომ წლის განმავლობაში დაახლოებით 5000 ბავშვთან ჩავატაროთ მსგავსი გაკვეთილი, ვაყურებინოთ მათ ვიდეო ფორმატის გაკვეთილი აფხაზეთის შესახებ. მოუყვეთ ისტორია, გავაცნოთ ის გმირები, რომელიც დაგვიტოვა 1992-93 წლების კონფლიქტმა. წლის ბოლოსთვის გეგმავთ, რომ ჩავატაროთ მულტიმედია კონკურსი. დღეს ყველა მოსწავლეს აქვს მობილური ტელეფონი. ამ გაკვეთილის შემდეგ დიდი სურვილი გვაქვს, რომ შექმნათ თვითონ მულტიმედია პროდუქტები, გადაიღონ ვიდეოები, ინტერვიუები, რა დაუტოვათ ამ ვიდეოებმა მათ, რა ემოციები აღძრა და დეკემბრის თვეში გვექნება უკვე 10 საუკეთესო სკოლა, საუკეთესო პირობითად, ანუ სკოლები, რომლებიც მიიღებენ მონაწილეობას ამ მულტიმედია კონკურსში, გამოვავლენთ გამარჯვებულებს და დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს პროექტი გაგრძელდება იქამდე, სანამ აფხაზეთში არ დაუბრუნდებით. ბევრი ახალი ინფორმაცია მივიღე, ბევრი გმირის სახელი გავიგე, რომელიც ახამდე არ ვიცოდი, გაგონილი არ მქონდა. ძალიან მომწონდა, ჩემთვის ძალიან კარგი იყო. ყველაფერი დეტალურად იყო ახსნილი, მარტივად იყო ახსნილი. ჩვენს ენაზე იყო განმოცემული აბსოლუტურად ყველაფერი. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ყველაფერი იმისთვის, რომ ახალგაზრდებმა ჩვენს მომშვიდობაზე ვფიქროთ. მე ვფიქრობ, რომ ამ თემაზე ხშირად უნდა იყოს საუბარი და ძალიან მიხარია, რომ საშუალება მომეცა, რომ მომისმინა ამ თემაზე ესეთი კარგად გადმოცემული პროექტი და ვფიქრობ, რომ ხშირად უნდა იყოს ესეთი რაღაცები, იმიტომ რომ ჩემთვის პირადად არ მესმის ხშირად აფხაზეთის თემაზე საუბარი. საკმაოდ ინტელექტუალური პროექტი იყო და ვისურვებდი ხშირად გქონდეს წვდომა მსგავს პროექტებთან.